ეს არის ემოცია, ეს არის განწყობა, როცა წაიკითხავ ლექსიც რა არის, ხო ამბობენ რომ ყველა ქართველი პოეტია, ქართველი პოეტი ორჯერ პოეტიო, თუმანიანის სიტყვებია. დღეს მართლაც ყველა ქართველი თუ არა ყოველი მეორე ქართველი ლექსებს წერს და აქედან გამომდინარე ძალიან მტკივა ხოლმე და გული მტკივა, როდესაც რაღაცა უარყოფით როცა წავიკითხავ, იცით, არსებობის უფლება ყველას და ყველაფერს აქვს. ჩვენ ძალიან ბევრს ვმუშაობთ და გვინდა რომ აი რაღაცა მწერალთა ჯგუფები, რომელიც შეიქმნა, შევაკავშიროთ, დავაკავშიროთ, მათთან ურთიერთობა დავამყაროთ და მე გულისხმობ მწერალთა კავშირს ამჯერად და იცით, უნდა იყოს ერთმანეთის სიყვარული, ერთმანეთის თანადგომა. შეიძლება ბევრი მე არ მომწონდეს, მაგრამ წავიკითხავ და გადავფუცლავ რა, ამაში რა არის ცუდი, ხო? არ მოგეწონა მასე შეიძლება გადავწერის ბევრი ლექსი არ მომწონდეს. რაც შეეხება თეას, მე ვიცი რომ დღევანდელი დღე უნდა მიუძღვნათ მას და ვიცი რომ ძალიან ბევრი მსურველი იქნება რომ გამოვიდეს სიტყვით, მოვეფეროთ, უთხრათ ჩვენი სათქმელი და ასევე წავიკითხოთ მისი ლექსები. მეც წავიკითხავ ცოტა ხანში შევარჩევ და წავიკითხავ და მინდა იცით რა გამაოცა თქო თეას შემოქმედება, რამ გამაოცა ეხლა იცით, თვითონ ეს სათაურიც კი რო ამბობს, შემიყვარდი და დედამიწა ავაწრიალე. მთელი წიგნი არის საგალობელი, სიყვარულის საგალობელი. მთელი მისი შემოქმედება, რა თქმა უნდა, პატრიოტულიც არის ძალიან ბევრი, მიძღვნებიც არის, მაგრამ მთელი წიგნი ფაქტურად სუნთქავს სიყვარულით და თავისთავად ცხადია სათაურის აქედან გამომდინარე ძალიან კარგია. ბელას მივცეთ სიტყვა, რადგან ბელა ჩქარობს და შემდეგ გავაგრძელოთ. თეაც წავიკითხავს თავის ლექსებს. ბელა არანია. მოგესალმებით. პირველისად უნდა გითხრათ, რომ სასიხარულოა ეს ჩვენი შეხვედრები. იმიტომ რომ ყველა ჯერზე როცა ჩვენ აქ ვიკრიბებით, ერთმანეთს ვჩუქნით სიხარულს, სიყვარულს, ვეფერებით, მოვიკითხავთ, ეს ისეთი დადებითი ემოცია არის. ისე ვივსებით, მე ერთმანეთით შეხვედრიდან შეხვედრამდე ძალიან გვენატრება ასეთი საღამოები და მით უმეტეს, როდესაც მართლა აი წიგნის წარდგინება არის, როდესაც ავტორი აი თავის გულს გადმოიღებს, აი ესე წიგნში ჩადებს და გადაგიშლის და თავის სამსჯავროზე დებს თავის სულის მარგალიტებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მისთვისაც და ვფიქრობ მკითხველისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს. თუმცა საქართველოში ისევ განაპირობებულები ზოგადად თითქოს შევეჩვიეთ ჩვენს ყველაფერს, მაგრამ სინამდვილეში თქვენ წარმოგიდგენიათ ომებით, კატაკლიზმებით, შურით, ბოროტებით სავსე სამყაროში, როცა იბადება საუკეთესო წიგნები სიყვარულზე, ერთგულებაზე, მონატრებაზე, სიყვარულს ძალიან მიხვდება სევდა და ესეთიანი პოეტური ლექსები, რომელიც, რა ვიცი, წვიმასავით, ესე ვთქვათ, გაზაფხულის წვიმასავით ჩამოდის და აი თქვენ ვიჟღითებით ამ სიყვარულის სიმებით და ეს ნამდვილად ძალიან ბედნიერი დღეა და მე მინდა თეას მივულოცო შესანიშნავი დასათაურებული წიგნი, იმიტომ როგორც კი ავიღე წიგნიდან წავიკითხე, შემიყვარდი და დედამიწა ავაწრიალე, ეს უკვე ერთი პატარა მინიმა არის და მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე განცხადება იმისა, სრულად აღიქვა თუ რა შეიძლება იყოს სავსე ეს წიგნი და რა თქმა უნდა ის სავსეა სიყვარულით, იმიტომ რომ თვითონ თეა სიყვარულის გოგოა, თეთრი სიყვარულის გოგო. მე ის გავიცანი სოციალური ქსელი და მადლობა ღმერთს მართლა, რომ აი ჩვენი თაობა მოესწრო ამას, რომ გვაქვს შესაძლებლობა ვიკითხოთ ერთმანეთის ლექსები. ესე იგი, როგორც ამბობენ, ესე იგი, ჩიტებს ფრთები ეზრდებათ ფრენისგან და მე ვიტყვი, რომ პოეტებს ფრთები ეზრდებათ წერისგან. დიახ, ჩვენ უნდა ვწეროთ, რაც შეიძლება მეტი უნდა ვწეროთ და ერთხელაც ალბათ დავწერთ ისეთ რამეს, რომელიც იქნება ერთი ლექსი და იმ ერთი ლექსითაც შეიძლება შევორჩი საუკუნეს, რასაც მე ჩვენ ძვირფას თეას ვუსურვებ ამ კეთილშობილ, მოკრძალებულ, ლამაზ პოეტ გოგოს და ყველაფერი საუკეთესო ძვირფასო. ილოცავ.
მადლობა ბელა, წერან ნიკოს მადლობა მოუცხადე. რამდენადაც ვიცი მას რაღაცა სათქმელი აქვს თეასთვის. და თავისუფლებასთან ერთად მშვენივრად ახერხებს ხოლმე კიდევ სიტყვის გამოსვლას. აბა ჩემთან ერთად გაიგეორე. შენი ყვარდით და დედამიწა ავა ჭრიან. მართალია, ჩემთან ერთად გაიგეორე. შენი ყვარდით და დედამიწა ავა ჭრიან. დიდი მადლობა. ვინ წაიკითხავს ლექსს თქვენ უნდა წაიკითხოთ მაბატეთ ანიტა გელო. მოგესალმებით. დღევანდელ დღეს მივუძავ ქალბატონ თეას. კალამი დაგელოცოთ ქალბატონო თეა. მე თქვენთან შეხება არ მქონდა, დღეს პირველად ვნახეთ. წავიკითხე თქვენი წიგნი, რამოდენიმე ლექსი წავიკითხე, ძალიან მომეწონა. გისურვებთ წარმატებებს, მზეგრძელობას, დღეგრძელობას. უნიკალური ლექსია მომეწონა და მინდა რომ წაგიკითხოთ ქალბატონეთის თეას ერთ-ერთი ლექსი. მომნატრები ხარ. ქარი დაქროლებს, ფიქრებს, ამირებს და მოგონებებს სადღაც წაიღებს. ვიღაც ოცნების კოშკებს ამიგებს, ქარი ყველაფერს წამში დამინგრებს. ფიფქები ცვივა ცისფერი ციდან, შენი თვალები მათრობს და მხიბლავს, შენზე ფიქრი და ოცნება მიყვარს, თხოვ დამიბრუნდი, მე შენთან მინდა, თუმცა დარეგალი შენზე ფიქრებით. მაინც მიყვარხარ თავდავიწყებით, მეტავ მაშინ თუ მოგენატრები, როცა ამ ქვეყნად აღარ ვიქნები, შენი ეშხი მწვავს, უშენოდ მკვდები, შენზე ფიქრებში თმებზე დათოვა, მე ჰორიზონტთან დაგელოდები, იქ სადაც თვალებზე მიატოვა, ვიცი მოხალ და ფიქრებს ამირებ, მეც მიწის როგორ მომნატრები ხარ, არ მევიდება რომ თამამად გიწოდო ჩემო, რადგან შენ ჩემთვის ყველაფერი ხარ. დიდი მადლობა. მეც მინდა ერთი ლექსი წავიკითხო და იცით წენა რომ ვთქვი რომ პოეზია ეს არის ემოცია. როდესაც წაიკითხავ და ის რაღაცნაირად შენს გულში რჩება, თითქოს შენს სათქმელს იმეორებს და გადის დრო და არ გავიწყდება. ეს არის პოეზიის დანიშნულება. მე ერთ ლექსს წავიკითხავ და მე რაღაც მინდა გითხრათ. ზუსტად იმის ნიმუშად თუ რა არის პოეზია. თეას ერთი ლექსით საკმარისია ამის თვალსაჩინოებისთვის. სექტემბრის სევდა. უკვე ზეცასაც შეიცვალა ლაჟვარდისფერი. და განთიადზე ტოროლებიც აღარ მღერიან. ზეც აღარ საჩანს, დასდებია ზეცას მკვდრისფერი. და ახლა ჩვენში წვიმებსა და ქარებს ელიან. და თუ აქამდე ჩურჩულებდა სიო ჭადრებში, ახლა ქარები მთელი ძალით აკილვდებიან. სტკივა ხეს, უკვე მოწყვეტილი ყველა ფოთოლი. და ალბათ ცაში ღრუბლებიც კი ატირდებიან. სიო მომტაცებს გამოგონილ ჩემვე სიდინჯეს და გამხმარ ფოთლებს შეაგროვებს შეშლილი ქარი. ვერხვის ფოთლებით ითამაშებს ცაცხვების ჯიბრზე და შემოდგომის სერენადას იმღერებს ქნარი. ნაწვიმარ ბილიკს დაუყვება ყვითელი სევდა და ღრუბლის ანშლაგს თავს დაუკრავს შეშლილი ქარი. თეატრის ბოლოს აიკრიფავს სველ ფარდებს ზეცა და საიდანღაც ცივი ზამთრის ჩამოჰკრავს ნამი. დროს ვერ ვაჩერებ, დრო თავისას მაინც გაიტანს და გადამაგდებს უსაშველო ფიქრების ზღვაში. ნეტავ სიცოცხლე რამდენ ნაოჭს კიდევ აიტანს და მაინც ცდილობ საკუთარ თავს გაექცე ქარში.
კალენდარს ცვივა გაცრეცილი მუხის ფოთლები, გამხმარ ფოთლების მდუმარებას დრო ვერ აიტანს. თითებზე ვითვლი უკანასკნელ სექტემბრის დღეებს, ამ ფოთოლცვენას კალენდარიც ვერ გადაიტანს. დამეთანხმებით, რომ ნამდვილად კარგი პოეზიაა და მე მინდა უბრალოდ სექტემბერია, ეხლა გამოვედი ჩვეულებიდან, მწერალთა კავშირმა ეხლა განაახლა მუშაობა და ჩემი ბრალია მე ვერ მოვასწარი სამწუხაროდ და უბრალოდ მინდა ხმამაღლა ვთქვა, რომ ძალიან მალე თეა ბარბაკაძე იქნება საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი. რეკომენდაცია რომ დავაჯილდოთ ენდელბაძე. უბრალოდ ვერ მოვასწარი დღეისთვის რომ გამოსადებინა. ნინო როსტიაშვილი. ჩვენი ნინო როსტიაშვილი. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა თეას ისე და ისე მიულოცავთ დღევანდელ დღეს დებიუტია პირველი წიგნის დაბადება. ეს ჩემი პირველი წიგნი რომ ახსოვს, დღევანდე არ ვიცი თეა ხვალ არაფერი არ გიმახსოვრება ისე რომ არ ინერვიულო. შემიყვარდი და დედამიწა ავატრიალე მართლაც თეა ასეთია. ყველა უყვარს, ვინც იმსახურებს და მის გულისთვის დედამიწას აატრიალებს. ბევრი ვაღარ შეგაწყინა, ის ერთ ლექსს დაგიკითხავთ. ზვირთები ასკდება ნაპირებს. ქარია. ზვირთები ასკდება ნაპირებს. მზესხივი ტალღასთან პაემანს ჩანიშნავს. მზე ზღვასთან სიყვარულს თვარემდე აპირებს. მზე ზღვასთან სიყვარულს თვარემდე აიტანს. მაცდური რიმილით მიღიმის ლურჯიცა და ქარი აუშლის საფიქრას ნაპირებს. ნაპირი ტალღების სიშმაგით ნაგვემი ეტყობა სიმშვიდეს არასდროს აპირებს. არიონ შერჩება ტალღების ნამქერი, მზისხივი აანთებს ყოველჩემს განთიაც ნაპირთან. ტალღები მიაღწევს საწადელს და ღამის სიზმრება დატოვებს ნაფიქრას. ეშაფოც ავაგებ შავი ზღვის ტალღებით და ჩემს სულს ტალღებზე ზვარაკა დავიტან, ყოველჩემს განაჩენს თანამად შევხვდები. უფალთან ჩემს გრძნობას ირნათლა დავიტან, ტალღებში ნაპოვნი პატარა ნუგეშით საზიდად უფალთან სიყვარულს ავსიდავ. შენს გზაზე მივიდა ოდესმე შეგხვდები და მერე ცხოვრება დავიწყოთ. თინიკო დავინახე, ჭედია. კარგი გაიცანი და შემდეგ გელოდებით. სერგის მინდა ვთხოვ. ყოველთვის მიხარია, როცა სერგიას საოცარი გამოსვლები აქვს მას და დარწმუნდებით, რომ ეს სიმართლეა. ესე იგი მეგობრებო, დღეს შეიძლება ვერ დარწმუნდეთ, იმიტომ რომ დღეს არ ვაპირებ, რა თქმა უნდა, არც ლექსის წაკითხვას და არც სხვა სიტუაცია არის. უბრალოდ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ უდიდესი მადლობა ყველას, ვინც მობრძანდა. უდიდესი მადლობა ქალბატონ წამყვანს, რომელიც იცით როგორ უყვარს ყველას ლიტერატურულ საზოგადოებაში. ძალიან მიყვარს მანანა და ყველა ჩვენთანაც გვიყვარს. აქ დარბაზში ვინც არიან, აბსოლუტურად ყველას ჩემი დაფასება. ძალიან კარგი ხალხი ხართ მოსულები. ყველაფერი ბერდება ამ ქვეყანაზე. გარდა პოეზიისა. პოეზია უბერებელია ყოველთვის. პოეზია თვითონ ღმერთია და იმიტომ. ეხლა მე აქ იშვიათად დავდივარ საერთოდ პოეზიის საღამოებზე ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ თეას საღამოზე არც ერთხელ არ მოვსულვარ და რო არ მოვსულიყავ ის რცხვილი იყო. იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ჩემი ერთ-ერთი რჩეული პოეტი. და მე რომ მეტყვია, რომ მაინც და მაინც თეას საღამოებზე რატო არ დადიოდიო რა უპასუხო.
არა და სხვების საღამოებზეც არ დავდივარ ხშირად, მაგრამ ხო არ იცის ეს თია. ეს ხო არ იცის. ხოდა, დიდი მადლობა. ხოდა, ახლა საერთოდ იცით სამწუხაროდ რომ ცოტა თავხედი და ამბიციური კაცი ვარ. და ეს ცუდია, ეს კარგი არ არის. ძალიან დიდი წარმოდგენა იმაქვს ჩემს თავზე და ძალიან ცუდია ეს, მაგრამ დღეს ჩემს თავზეც და ჩემს ხელოვნებაზეც, მაგრამ დღეს ვარ სულ სხვა ხასიათზე რა, სულ სხვა ხასიათზე, იმიტომ რომ ისეთი ადამიანის საღამოზე ვარ მოსული. აი თიას პოეზია ვიცი ძალიან კარგად. არც ერთის პოსტს არ ვტოვებ, წაუკითხავთ. და აი ვფიქრობ, რომ სადღაც არის სერგი ლომაძე რომ ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ქალი ყოფილიყო ასე დაწერდა რა. აი როგორც თელა წერს. ესე იგი ყველაფერი ჩემში რაც არის ამ ადამიანში არის და აი ის ღმერთმა დაიფაროს თქვი ახლა კაცის გადასახედიდან, კაცო თქვენ კი არ დაგამცირეთ. თქვენ კი არ მე თქვი კაცის გადასახედ ღმერთმა დაიფაროს რომ დამემცირებინა ქალბატონები. ასე სულელი. პირიქით ქალი ალბათ პირიქით იტყვის, რაზეა საუბარი. ხო და აი ყველაფერი ის რაც მე მინდა არის ამ ადამიანის პოეზიაში. გასაგებია მე ძალიან ადრე მოვედი პოეზიაში, ჩემ ასაკთან შესაბამისადაც კი, რა თქმა უნდა თია და სხვები ბევრად გვიან მოვიდნენ. მაგრამ როცა ისინი მოვიდნენ თქვენს საოცარი სიტყვა. აი მაგალითად, პოეტურობა, გასაოცარი რაც ამ ადამიანში დევს და კიდე ერთი რამ რაც უნდა ვთქვა, როგორი მუხტია მის ლექსებში. ქალისთვის დაუჯერებლად ძლიერი მუხტი, დაუჯერებლად ძლიერი მუხტი. მამაკაცური მუხტი შეიძლება მეტი, მაგრამ ერთი კი უნდა ვთქვა, რომ რა მიხარია, იცით? იმასაც მიხვდა, კი არა, იცოდა თავიდანვე, რომ სულ ასეთი დამუხტულიც არ უნდა ეწერა, რომ ერთფეროვანი არ ყოფილიყო და წერს სხვადასხვანაირად. ძალიან სხვადასხვანაირად, ძალიან ბევრნაირად. და აი საოცარი განცდა და უბედნიერესი კაცი ვარ დღეს რომ მე მის საღამოზე ბოლო მოხვდია და აღარ იტყვის და ვეღარ იტყვის რომ სერგი ჩემს საღამოზე არ იყო რა. აი მოუკალი ყველანაირი ჩემი საკრიტიკო მოუკალი რა. ხო და უდიდესი ბედნიერებაა ჩემთვის, უდიდესი ბედნიერებაა თქვენი არსებობა, თქვენი აქ მოსვლა ხო მხარდაჭერას ნიშნავს. და ესეც სიურპრიზი იყო ქალბატონი მანანა რო წამყვანი არის. მანანა და მაყვალა ხო ყველაფერი დაბერდა, აკადემიების დაბერდნენ, ყველაფერი. წერათა კავშირი იცით რატო არ დაბერდა? იმიტომ არ დაბერდა, რომ მაყვალა და მანანა ყავს. აი მაგიტომ არ დაბერდა წერათა კავშირი. ძალიან დიდი მადლობა და ერთადერთი თხოვნა მაქვს ბოლოს რომ აი ამ ორ ადამიანს აპლოდისმენტები რა, ძალიან დიდი მადლობა. როდესაც სერგი იტყვის, რომ ჩემი რჩეული პოეტიაო, ეს ნამდვილად ძალიან ბევრს ნიშნავს. მადლობა სერგი. ეცით ცოტა რთულ პერიოდში გვიწერს ცხოვრება სამწუხაროდ. მეთმაკნას ყველაფერი მშვიდობით დასრულდეს და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ, სურვილი ასეთი მაქვს. იცით, ეს შეხვედრები, რომელიც აი აქ ამ საოცარ დარბაზში ტარდება, პირადად მე მიმყვება ხოლმე თითქმის კვირის მანძილზე კი არა, მთელი თვის მანძილზე მიმყვება და რაღაცნაირად ცხოვრებას მილამაზებს. აი ეს თქვენთან ურთიერთობა, შეხვედრები, ასეთი საღამოები და აი სულ რაღაც ერთი კვირა წინა კვირას დავიწყეთ მუშაობა შევდექით და დღეს დარწმუნებით შემიძლია გულწრფელად ვთქვა, რომ თურმე როგორ მომნატრები ხართ. იმიტომ რომ აგვისტოში ფაქტურად ღონისძიება არ გქონია. მე დარწმუნებული ვარ, ქალბატონ ნათიას ექნება წასაკითხი ლექსი, ხო? წაგვიკითხავთ თეას ლექსს. ნათიას ცირად. კარგი, თი. კი, ბატონო. მოგესალმებით, თიაკი მოწაფდევანდეს. იმდენად ულამაზებია რაც გადავხედე. ვიცი თიას პოეზია, ასე თუ ისე მე ვიცნობ თიას პოეზიას და ძალიან ამაღლებულია თია ჩემს თვალში და ყველა მკითხველის თვალში ალბათ. ეხლა გადავაცხადებოდი და რომელი შეიძლება წავიდო. ყველა ინფორმაცია უბედურია და ყველაფერი ისეა. მაგრამ ამას არ ვაკეთებ. ნათია უკაცრავად მიკროფონთან მიბრძანე. ჩახედე გულში, ვიპოვესებდა. ვერ ვურკურნალებ მე ტკივილებს შენსას. ჩემი გრძნობები და შენი მზერა
მინდა მაგულში მალავად გესრას ჩამხედე გულში იპოვე სვეტა ვისურვე შენი მკურნალი მერფას როგორ მიყვარხარ იცოდე მეტა მინდა რომ ჩემი სულ ჩემი გერფას ჩამხედე სულში იპოვე განცდა რომელიც მუდამ სიყვარულს ახლავს მე არც კი ვიცი რა ქვია ამას ჩემი ჯილდოა ჩემი განდაშჯა ჩამხედე სულში და მკითხე უფალს საქმელი ჩემი რომელიც შენთვის არც უთქვას არის თუ არა წრფელი და სუფთა მე მზად ვარ უფალს ჩემი საქმელი ვუთხრა ქალბატონ მირანდა ზაბახიძეს ვთხოვთ მოგესალმებით თითოეულ თქვენგანს თეა კიდევ ერთხელ გილოცავ ამის შესანიშნავ და ლამაზ დღეს და მე ძალიან ხმამაღლა მინდა ვთქვა რომ თეა ღირსეული სიტყვა თქვა თანამედროვე პოეზიაში ნათქვამია რომ სიტყვა საქმის გარეშე მკვდარი არისო და მოკლედ ვიტყვი თეა არის ის ადამიანი აი ძალიან ისე რომ არ გამომივიდეს სიტყვას რო ამტკიცებს ყოველთვის საქმით და იმიტომ ვარ დღეს აქ ძალიან მიყვარს თეასეული მოფერება სამშობლოზე თითოეული სიტყვა არის ძალიან ღრმა რუდუნებით სინატიფით და სიყვარულით ამოქარგული და ამიტომ ეს ერთ-ერთი დიდი ბედნიერება რომ ადამიანს ეს ნიჭი გააჩნია მე ერთ-ერთ სტროფს წავიკითხავ და მარტივად მინდა ვთქვა, რომ აი სამშობლოს მოფერების ლაიტმოტივად შეიძლება ეს სტროფი დავასახელო პირადად შენი სამშობლოსადმი მიძღვნილი ლექსებიდან. არც ვერ მივართ ჩვენ სამშობლოს თავზე ვევლებით. დიდის მზესავით ალიონზე იმედად ვენთოთ. ამოვიკემ სამჭრილობებს და კვლავ დავბრუნდები, რომ ჩემს სამშობლოს სადარაჯოდ სანთლად დავენთო. და მინდა ვთქვა, რომ თეა არის ერთ-ერთი ყველაზე მადლიანი სანთელი სამშობლოსთვის, რომელსაც შეუძლია ასე ლამაზად მოეფეროს და ეს შენი მისია უკვე შესრულებული ამ ყველაფრით მიყვარხარ. მადლობა, მაგრამ მისია გრძელდება კიდევ ბევრი აქვს სათქმელი და დარწმუნებული ვარ, რომ მიტყვის კიდეც. იცით, დღეს სახალისო დღეა, თეას დღეა. და არ მინდა ხოლმე რაღაცა ისეთი თქვა გულსატკენი ცოტა იმიტომ რომ გარემო ასეთია სამწუხაროდ მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ არ იყოს აი სექტემბერი ახალი დამთავრებული შეგულება ბევრად მეტი ვიქნებოდით დარბაზში იმიტომ რომ ვიცი ნამდვილად რომ ასე იქნებოდა და აი ბოლო ხანებში ყველაფრიდან გამომდინარე წიგნის ბეჭდა არის ძალიან რთული და მეთანხმება თეა რომ ადრე თუ იყო ჩემი თაობა მაგალითად ჩემთვის ჩემი თაობისთვის ცნობილია რომ სულ პატარა წიგნი რომ გამოდიოდა 100,000 ტირაჟით ჰონორარი იყო ისეთი მსხვილი თანხა ეს სახელმწიფო იყო მაშინ ასეთი დღეს სამწუხაროდ პირიქით ხდება და ძალიან მიხარია და მივესალმები როდესაც სხვადასხვა ავტორთა წიგნები გამოიცემა. ასეთი არის რამოდენიმე. ჩემი მეგობრები არიან. მე მინდა მადლობა უთხრა ვალიკო კაკაურიძეს, რომელიც ასეთი წიგნების გამოცემელი არის. ასევე დავით ქორიძეს, რომელიც ასევე ვიცი რომ ორივეს გექნებათ სურვილი რომ სიტყვა გითხრათ. სულ ერთია რომელი ვალიკო დათო რომელიც კიდე ორივე მაგრამ რიგრიგობით რომელიც უმაცია კარგი არ არის პრობლემა მოგესალმებით უერთები ილოცვებს თეას ულოცავ მართლაც ამ ადამიანის დანახვა ძალიან ხშირად ვხდებით ჩვენ პრეზენტაციებზე
სხვადასხვა საგამოებს და ყოველთვის მახარებს თეას დანახვა, იმიტომ რომ ყოველთვის მეგობრულია, მხიარულია და ის გავს რომ ყოველთვის სიტყვას და მეგობრობას. მისი პოეზიის შესახებ უკვე ითქვა, მართლაც ჩვენ ჯგუფშიც არის თეა გაერთიანებული და ყოველთვის ვატყობთ რომ მართლა მისი ნაწერი გულიდან მოდის ეს ყველაფერი და თეა გილოსავ კიდევ ერთხელ და კიდევ ღმერთმა მრავალი პრეზენტაცია ჩაგატარებინოს და კიდევ ბევრი კრებულები გამომეცეს. ახლა კიდევ თქვენი ცნებართვით შანდორ პეტრეფის ერთ პატარა ლექსით მოგილოცავ დღევანდელობას რა. როცა მოწყენით კაცქმიდა ღმერთი, მრისხანე იყო შუმშეჭვიხნილი, ღვთის მოწყენის გამრუბელი გაშდა, ღვთის რისხვისაგან ჭექა ქუხილი. ქალს სიხარულის რემლებით ქმნიდა, ღმერთი ვერ გრძნობდა ქვეყნის სიმძიმეს, იმ ცრემლებისგან ვარსკვლავი გაშდა და ყოველ ღამე ცაზე ციმციმებს. აი ეგრე გესიმციმოს შემოთეა ეს ყოველება, აი რამაზი შანდორ პეტრეფის ვარსკვლავი. გილოცავ. გაიხარ. დიახ, ჩვენ თქვით რომ სხვადასხვა ავტორთა წიგნები გამოდის და აი სულ ახლახანს სტამბაში წავა ძალიან მალე 197 ვიცოდი მე და კიდე 2 დაემატაო. ანუ ლამის 200 ავტორი არის პოეზიის 10 წუთში. ბატონო ვალიკო. გისმენთ თქვენი წიგნებიც თითქმის ყოველთვე გამოდის, ხო? მე მიყვარს გალა, ვაჟა, მანამდე იყო კიდე ეს უკვე სტამბაშია. ძალიან კარგი. ხოდა რა ვიცი თუ მწერალთა კავშირი გადაწყვეტავს ხალბატონი მანამდე დროს იპოვის კალას ამბობთ დავაჯილდოთ ჩვენები. მე დღეს ვერ მოვასწარი და ამ დღეს გავაკეთე, მაგრამ განასთვის მოასწარი როგორმე მეგობრებო. ყველას მოგესალმებით მეგობრებო და მე თეას სახელით მინდა ყველას მადლობა მოგიხადოთ. მე წარმომიდგენია ამ წუთში რას გზნობს თეა, იმიტომ რომ იყო ის დრო, როდესაც ზუსტად მის ანალოგიურ სიტუაციაში ვიმყოფებოდი მე და ჩემი პირველი წიგნის გამოცემა, დღესაც კარგად მახსოვს. შემოდია მე წარმატებით ვისურვებ, მე როგორც ვიცი, 2 წიგნი გზაშია, სადაც არის დაგვეწევა იმედია ამ წლის ბოლოს 1 მაინც იქნება თუ 2 არა და როგორც დღეს ხალხი მასიამოვნები არის შენი წიგნით, მისი ათაურით და მისი თავსით, რაც შიგნით გიწერია და ესოდენ ლამაზად დაგასაბუთა ამ წინვალე ხალხმა, რაც უკვე მოვისმინე და რასაც მოვისმენ, ეს ხო უფრო უკეთესი იქნება. მოკლედ თავს არ მოგაწყენთ, გილოცავ, წარმატებებს გისურვებ და თუ ძალიან არ გამეჭირდა, სიბნელე მაინც არ არის, მინდა თეას ერთი ლექსი წაგიკითხოთ, რომელიც სათაურით არის შენი მონატრებით ვიცოცხლები. ბავშვობა სიზმარივით გაფრინდა, ლამაზის გაყარით გაქრა, სადღაც უწყალოდ გაქრა და შენზე მოგონება დარჩა. მე ვერ ვიცოცხლებ უშენოდ, მე ვერ ვისუნთქებ უშენოდ, მე ჰაერებით მჭირდები შენ, ჩემი სერდის ღრუბელი, შენი მონატრებით ვიცოცხლებ, მე შენზე ოცნებებს ვხატავ და მე შენს ნაჩუქარ ვარდებს ყოველ დღე ცრემლებით ვნამავ, როგორ გავუძლო წარსულს, ახლა ვიფიქრდები ამას, მე შენზე ვოცნებობ მხოლოდ სხვა აღარაფერი არ მწამს. ამის მეტი სიყვარული რაღა უნდა ხასადავდა. გილოცავ. თეას დღეა, ამიტომ თეას ლექსებს ვკითხულობთ თინა სტეფლიანი. მოგესალმებით. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს თია ბარბაკაძის დღეა.
შესანიშნავი კრებული გამოუშვა, ულოცავ მას, ამ დიდ წარმატებას და ძალიან ბევრი შედევრები დაგეწეროთ. მე მინდა ეხლა მისი ლექსი წაგიკითხოთ, უფალი გძერწავს. უფალი გძერწავს, სანახევროდ სასწაულში ჩადის, დარჩენილ მსგავსის, ჩვენი ნეკნით ძერწავს ნახევარს, თემი ცხოვრება იმ ნახევრის ძებნაში გადის, რომ იქნებს საქმე დავიმგზავროთ უფლის ნახევარს. გამოგძერწავს და მიმოგვაგნევს დედამიწაზე, წესად გვიწესებს მარტოსულებს ერთურთის ძებნას, გაბუდულ ტურჩებს არსებობის აწრს დაუბრუნებს, ამ ბედნიერი წამისათვის ღირდა გაჩენა, მიეცით გულებს გასაქანი იფრინონ ცაში, რომ დიდხანს შესძლონ სამყაროში ერთად დარჩენა, თუ კი შესძლეს და ერთმანეთი იპოვეს ქარში, ნუ დააშორებთ ერთმანეთისთვის შექმნა განგება. ბედნიერია სიყვარულის ვისაც აქვს ნიჭი, ვისაც ხვისთვისაც შეუძლია ნატრის ახდენა, ისიც შენსავით დაგეძებს და მწვერვალზე გიცდის, ისიც შენსავით ელოდება უფლის ნახელავს. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა. ეთო მეფარიშვილს თხოვოთ. ცოტა იქ გაიწია. მივეშალია. კიდევ ერთი ლოცვა, ჩვეულებრივ საღამოს ძალიან მარტარიცი შეეცეს და ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ქალი პოეტი ხარ. წეგან გარეთ ვიდექი სანამ აქ შემოვიდოდით და სანამ საღამო დაიწყებოდა და ბატონო ნიკომ მითხრა ესე ოცებ სპონტანურად მთხოვა რომ რამეს ხომ არ იყვი თეას შესახებოდა რომ რაც მომამიქრდა ოცებ თქვი და მე რა ვფიქრობდი რომ შემოვედი და დავჯექი რომ არის მაინც რა აქვს თეას პოეზიას ისეთი განსაკუთრებული და მივხვდი რომ თეას პოეზია არის ღმერთმოსილი პოეზია. ეს ის არის რაც უნდა მეთქვა და რაც წევან გამომრჩა. ძალიან დიდი დოზით არის თეასთან ღმერთი. და თეა არის ადამიანი, რომელიც არის ძალიან კარგი პოეტი და ძალიან კარგი ადამიანი ერთდროულად. ახლა რაც გადავშალე და არ მიძებნია, სიმართლე გითხრათ და არ მირჩევია და მე მგონი აქაც ღმერთს ესაუბრება თეა ამ ლექსშიც. ისევ თენდები. ისე ვინათა მადლობა ღმერთს, ისევ თენდები. ამომზირალდი ჩემო მზეო და სული გამითბე, დამმოწყვე ღმერთო უსასრულო შენი ცნებებით, შენი სიწმინდე ჰორიზონტზე ისევ ამიდე. გამიმარტვდები უსასრულო თეთრი ფერებით, ყოველ ალიოს სასთუმალთან სხივებს დამინთებ, შევაკოწიწებ კიდურებს და დაგიბრუნდებით, რომ ღმერთთან ერთად ყოველ დილას სიცად დაგიხვდეთ. ეს თებერვალიც ჩემს ფანჯრებში შემოილება. მომაკვდავებით გათენებას აღარ აპირებს, ამცის გადაღმა შენმა გულმა თუ არ იღელვა გამოთბები და მაგცი თეთრით ვიცი მიტირებ, აღარ დამრჩება გასავლელი, არც ერთი ადლი, შენამდე ღმერთო შემიფარე, არა ვარ უცხო, ცას ნაფლეთ მიაკერა უფალმა მადლი, რომ ზისგან დამწვარ ჭრილობებზე მალა მოდეცხოს, მოვედი ღმერთო, მათქმევინე, რაც მაქვს სათქმელი, შემომაღამ და შენ სიწმინდეს თვალს ვერ ვაწვდენდი, კარი თუ არა გამომიღო იქნებ სარკმელი, დავემხო შენს წინ, ვქვითინებდე, კიდევ რამდენი უსუსურთა სული წაიღე, გვაკმარე ღმერთო სანაშენე კვირტთა გოდება, თებერვალივით მეც შემეძლოს გავცე, სხეული რომ იგრძნოს სულმა გაზაფხულის მოახლოვება. მალე გამოფენს დედამიწა ჭრილ-ჭრულა პერლებს,
იქნებ სნეული სიყვარულმა შენმა მარჩინოს ეს გაყინული დედამიწა თუ არ მიმსხვერპლებს იქნებ მარტის მზე უშენობას გადამარჩინოს მადლობა ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო მანანა, წაგვიკითხავთ, მე მგონი თეა სუბოლოშ თუ შუაში აი ხა ქალბატონი მანანა წაგვიკითხავს. მე მოგისმენთ. თეაგილოცა დღევანდელ დღეს საფარებო ძალიან მიყვარხარ, როგორც მე მიყვარხარ, ასევე ჩვენს მეგობრებს. დიდი სურვილი და დიდი შემართებით წამოვედი შენთან, რომ მომელოცა დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ თქვენს და მადლობა რომ ყველანი მოგიდნენ შენი მეგობრები გვერდი დამშვენეს. წავეკითხავ ყველა კარგი ლექსები გარდა არ ვიცი რომ წავიკითხო. არ მინდა შენი სიყვარული შემომრჩეს ვალად. მიყვარხარ, მართლა ერთადერთი ხარ, ოცნების ცაზე არასდროს ქრევი ცაზე ნახატი საოცრება ხარ, ჩემი ღმერთი და ჩემი ფიქრები. არ მინდა შენი სიყვარული შემომრჩეს ვალად, ასე ლექსებად დაგიბრუნებ ყველა სტრიქონებს. ხომ ხედავ, ცდილობ, მაგრამ გრძნობას ვერაფრით ვვალავ. გივიწყებ, მაგრამ ამავ დროს ხშირად გიგონებ. ცაზე დახატეს საოცრება თეთრმა ღრუბლებმა. მზის ხილმა სულში სიყვარულის ცეცხლი დავინთო. რაღაცა იგრძნეს გაყინულმა ჩვენმა გულებმა და ნიშნად ცაზე სიყვარულის თვარე აინთო. თვარეს ვუყურებ, თუ როგორი საოცარი ხარ, თვარეს ვუყვები, რომ შენ ჩემი სალოცავი ხარ, ხოლოდ მანიცის გრძნობის გულმა როგორ ვინახე, ხოლოდ მანიცის საიდუმლო ჩემი ვინახარ. მოგესალმებით მეგობრებო. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო ასეთი ლამაზი ლექსებისათვის. ლექსებს ბევრს ვკითხულობთ, მაგრამ შენ ყოველთვის ჩემთვის გამორჩეულია და მინდა აი ესეთი ბედნიერება ძალიან დიდხანს მოგვალიჭო. დილოცავ ახალი წიგნის თქვენ პრეზენტაციას, ამბობენ დაბადებასო და მრავალი ასეთი წიგნი გაგეხარებინოს მკითხველი. ჯანმრთელობას გისურვებ პირველ რიგში და მინდა სულ სალეღობო ლექსები გეწეროს და არა დათვლი საქართველოზე გულმოკლული. ახლა კი ერთ ლექსს შევარჩიეთ თქვენს და მინდა წაგიკითხო. ძველ როიალზე სიჩუმე უკრავს, ერთმანეთს ერწყმის მშვიდი ჰანგები, ტირის ვიღაცა სიცუმეში და რაღაცას გოდებს ჩემი სანთელი, ერთი დანახვით და გაღვიმები, რად გამიჩინე, ჩული დარდები, გაიხარი ჩემო რამდენი ბოლბოთა გავიარე, რომ აქამდე მოსულიყავი ღირდა წამებად. 1000 ჯერ მithქვამს და კიდევ ერთხელ განმეორდები, მე არ წერეს უფალი წერს ჩემი ხელით და სასწაულს ჩადის თქო, ვინც იცნობს ჩემ შემოქმედებას, ერთგვარი ლოცვაა ჩემი პოეზია და მე თანხმებით ალბათ. და მინდა დღეს ჩემთან ერთად ცოტა ხანი დედამიწიდან გაგიტაცოთ და galaktikაში გამოგზავნოთ. უნდა გამეულო გზა ჯვარცმამდე, ბუდოვნად გრძნობდი და ამიტომაც არ მინდოდა მოსვლა სამზეოდ. შენ შემიყვარე, ვინ ვიყავი, ქვიშა და ღორღი და ცდილობ ჩემი შინაგანი გამოამზევო. ნაბიჯებსაც უგრძნობ, რა ძალითაც მიახლოვდები და ბეთაბრამდე ვზომავ მანძილს სულის სამზეოს
და შენი ძალა იცი ახლა რაში ვლინდება არ მაძლევნებას რომ დავეცე და დრო გამთენოს ხრებ მოტეხილის გმინვას გავდა უფრო მუდარა სხვას ვისულია ბეწვის ხიდზე მე რომ გამევლო მომარგეს როლი მომახვიეს ცოცხალს სუდარა რომ საკუთარი თავის რწმენა გულს არ გამევლო ღმერთი არ მოდის ჩვენნაირებთან ასე გგონიათ მე ჯვარს ნაცვამი მდგმარება უფრო მაოცებს მოდის და როგორ სანამ სხეულს ისევ გონი აქვს და არითმია პოეტური ჟინის მაუსებს ჯერ მიწად გაქცევს და სარკოფაგს შემოგილეწავს მკვდარს უფრო ძვირად გაკიდიან ვიდრე ფასობდე შენ გონებაში 30 ვერცხლი გიელავს მე ჯვარს ნაცვამი მდგმარება უფრო მაოცებს თუ მიწიერის ლაჟვარდია შენი არენა ჯერ უნდა სისხლი მიწიერის გამოიცვალო თუ ლაჟვარდებში მიზანია ღმერთთან აფრენა სანამ აღსდგები ჯერ ჯვარცმაზე გარდაიცვალო არავინ იცის სამთავრდება ცხოვრების გზა არავინ იცის სადამდე მივიდით ჩვენით და სადამდე გვატარებს ხელში აყვანებს ჩვენი უფალი ამიტომ სადაც არ უნდა შეწყდეს ცხოვრების გზა იმდენად დიდი ბედნიერება არსებობა ღირს გაჩენა დავიბუდებდი შენს უბეში ჩიტის ბარტყივით და შენს თვალებში დავიწყებდი ზღაპრის ახდენას თუ დავიბადეთ ამ მიწაზე თუნდაც ტანჯვისთვის ისე ვიცხოვროთ ქუხდეს ჩვენი გარდაცვალებაც ხატავს ოცნებებს გაურანდავს სადღაც ტირიფიც თუ უწერია ზღვა ოცნებებს ნეტავ ახდენა მაინც არასდროს არ გაივლო ფიქრი ირიბი რომ გარკვეული მისია გვაქვს და ღირს გაჩენა ამიფეთქდება ალიონი დილის სისხამზე შორს ჰორიზონტზე აპოკალიფს სულდა დანთება სანამ მაჯებში ჩემს ბავშვობას გადამისხავდნენ სიზმრადაც ვნახე მპირდებოდი ლექსა და აღდგენას რა ახლოსა ხარ მზის ხივივით სუნთქვას მიმალებ და ყოველ ღამით მშობიარობს ჩემზე ზმანება აკი დამპირდი წითელ მელანს გადამისხავდი რა გადამისხეს თუ ვიცოდე გავდა წამებას ანგელოზები დამყვებოდნენ არა მიწიერს მუზა დამშრალი სადღაც ვეგდე და დროც გაჩერდა რა გადამისხეს თუ ვიცოდე გავდი მიღმიერს არა და ვნახე პირდებოდი ლექსა და აღდგენას Tashi. ეს ლექსი მე მგონი ყველამ იცის. საწნახელიდან ჩამოწურულ მიღონს მაგონე ქრისტეს სისხლივით შემიდედი როგორ ჩამოგბან, როცა გეძახი მთელი არსით ისე მაგონე თითქოს ზეციდან ქრისტე ღმერთი მიწად ჩამოყავს. ადუღებულ ხარ ძარღვებში და ცდილობ ამოსკდე ამოიყოლო ვაზის ცრემლი მიწის სურნელი ვეღარ გიდევდა ლამისაა სადღაც წამომცდე სენადი შემყრი ხარ კი ბოსავით განკურნელი მოწამლული ვარ შენს დაჭორფლი მკერდზე ფერები შენი ტანიდან ის ნაცვლად ქრისტე ამოყავს შენი ზედაში ნაზიარე ბუბლის ცრემლებით ნაკურთხ მიწაზე ალავერდით შენთან გადმოვალ წაიჭრება შენ სალერსად მოსულ მერცხლებით პირჯვრიდან ვცდილობ შეგეშველო ფრთხილად გარდმოხსნა რამ გვაიძულა გადავცვალეთ ღმერთი ვერცხლებში და საუკუნოდ ველოდებით სულის გამოხსნას მარანა გამგზავნეს ჩქარა მოუტანო წელათა კავშირისისა გამგზავნე საწავი ელიდა რასელი შენ არქიპელაგის ყველაზე მაღალი მწვერვალი რა ტექტონიკური ძვრებია ჩვენ შორის ვინ იცის შენ ღმერთი მე შენ ისევ არ შემდგარი პოეტი ერთ დღესაც დაგიწერ შედევრებს გეტყვი და ვიცინით მოვარდი სულში და წალეკი რაც წმინდა გამაჩნდა სამყარო შენს გამო რამდენჯერ მუხლებზე დავლოკე დავეძებ სხეულში ეგების რაღაცა გადარჩა ვაგროვებ ლოცვებს და ვაგროვებ პატარა ნაფოტებს რომელიც მსხვერვისას როგორღაც გადარჩა შტორმისას მიწიდან ახვედილ მტვერივით ამლოკე მოზილე რაც ჩემგან ნეკნად თუ ტალახად გადარჩა რომ მერეც ლექსად და სტრიქონად უკინძავდე ამ ლოცვებს ეს ჩემი ხორცია ხეებს რომ ფოთლება დაცვივა ეს ჩემი სისხლია ელი ლამა საბაგთანი
ჯვარზე აყვავილის წმინდა წერილიwith ამტკივა ელიდა რასელი შენახარის ქრისტეს ბატონი. მადლობა თია. კი ბატონო, არ მოგბეზრდება მოგისმენთ. როლში შევედი ჯვარზე ვარ და წყლებს ვიშუშე, მალე გარდ მომხსნი მანუგეშებ შენი ცრემლებით, ლაზარესავით აღმადგინე თუ ვიმსახურებ, ოღონდ მე არა აღადგინე ჩემი ლექსები, თუ არ დამცავ და აყვასრულო რაც მაქვს მისია, იღაღადებენ ჩემს მაგივრად ჩემი ლექსები, ლექსებში სადაც ჩემი სულის კენოზისია, ვისთვის ჯვარცმა, ვისთვის მრწამსი, ვისთვის შედევრი, 10 მცნებამდის წყლულებიდან სისხლი გამიშრა, ამოსკდებიანია ისევ ჩემი ლექსები, ლაზარესავით აღმადგინე, არსად გამიშვა, ოღონდ მე არა აღადგინე ჩემი ლექსები. თეას ულოცავთ ახალი წიგნის გამოცემას და მე ვიცი რომ სურვილი გექნებათ რომ გამოყვიდეთ კაპიტონ ეთერი. ჩავდე წიგნი, უნდა წამიკითხა, მაგრამ ჩემო დროს ვუთმო თეას, მე მიჩვენია თეამ წაიკითხოს თავისი ლექსი და მოიწვიოს. თქვენ როგორ ციტყვით? სულითა და ვულოცავ თეას ხევადებს, დღეს მისი დღეა, ყველაზე მეტი უნდა ისაუბროს თავის შემოქმედებაზე თეამ და წამიკითხოს თავისი ლექსი. დეზი გისმენთ დეზი ემანუელზე. ორ სიტყვას ვიტყვი, რომარევიდან გამომდინარე. ელი ლამასაფათქანი, შენ ხარ უფალში უფალია, შენთან ის არასოდეს მიგატოვებს და შენ უნდა მიქნები. თეა არის საკურთხეველთა მდგარი სულის პოეტი, მართლა პოეტი ხა, არასოდეს ვინმეზე არ ვიტყვი არას, მაგრამ თუ სადმე ითქმის ღმერთთან მომრობ, შენ ხარ ერთეული საკურთხეველთა მდგარი სულის პოეტი. დედაფშობილი ფარადის. მე მაპატიეთ თუ ვინმეს ვერ ვისაც სურვილი გაქვთ. კი, რა თქმა უნდა, მომძადეთ. იზაკ არიჭაშვილი. ამ ბედნიერ დღეზე და მეთანხმებით ალბათ რომ თეას ბრწყინვალე შემოქმედებას ჩვენ ყველა დედამიწიდან გავყავართ და გალაქტიკაში გვამოგზაურებს. აი ესეთი შეფასება მინდა ვთქვა დღეს ამ ძვირფას კედლებში, ამ ადგილის დედასთან, სადაც რაღაცა თითოეული ჩვენთაგანისთვის ძვირფასია ეს ადგილი და სიმბოლურია დღეს დღევანდელი დღეს. ყველა დღე ზეიმია აქ ჩვენთვის. ყველა დღე ზეიმია, როდესაც აქ ვიკრიბებით. ეხლა შემიძლია რომ ერთი თეას ლექსი თეა გილოცავ კიდევ და კიდევ მრავალი მომელოცოს. ერთს დავამატებთ, იქ ბევრი ლაპარაკი არ მიყვარს ხოლმე, თეა კიდევ პირადულში გადავალ, ბატონ გერმანე საზანოელის საშუალებით გავიცანეთ ჩვენ ერთმანეთი კოსტავასეზოში და აი პირველივე დღიდან ისე უშუალოდ პირველი ადამიანი თეა თუ გახსოვს ჩვენ ერთად შევხვდი და იმ დღიდან ძალიან დავმეგობრდით. სულზე მოგისწარ სანამ ვაზი შეწყვეტ და გლოვას, სანამ ტყემლების და ატმების იყო ნამქერი, სანამ სიცოცხლე სიყვარულზე დაწერდა ზღაპარს, აზვირთებულად ფერდობებზე პურის ყანები, სანამ თრიალეთს ზეცა ისევ აასხავს აბჯარს და თეთრი ჩოხით შემოსილი დგანან ქედები, სანამ სამყარო კიდევ ერთხელ იგლოვებს ჯვარცმას, თუნდაც დამსეტყოს, მაინც ზეცაც ხელით შევწუდები, სულით მხნეთა ვარ, თუმცა ხორცი არის უძლური, გაუძლოს 1000 დამცირებას, ღალატს და ჯვარცმას, იფხიზლეთ რომ არ მოგეკაროთ თვალებზე რული, იფხიზლეთ სანამ ეს სამყარო თვალებით დაგაქვთ. ატმები თოვდა, ზვარში ისევ ვაზი დიროდა და თეთრ ჩოხაში გამოწყობილს ცა დასტიროდა,
ნატრობდი სადღაც ცისფერდობზე ქონოდა ოდა რომ გაეცალო ამ სამყაროს ხანდახან დროა ძვირფასო მეგობრებო, მე არ მინდა რომ ვინმეს გული გეტკინოთ, მე თუ ვერ მივხვდი, თქვენ მიმანიშნეთ რომ გინდათ ლექსის წაკითხვა და თენგოს უნდა როგორც ვიცი, თენგო. მივესალმოთ. მოგესალმებით, ქალბატონებო, ბატონებო. თეაგილოძე. ვირტუოზი. დავადევრეს. ჩვენი გაცნობის პირველი დღიდანვე მე თქვენს პოეზიას დიდ ყურადღებას ვაქცევდი და მაშინ გითხარით გახსოვს რომ ძალიან კარგად წესდმეთქი და ჩემი ფავორიტი ხარ მასმელი. უფლება არ მქონდა ჩემი უხარების გადავიტანი ამ დღეებში, მაგრამ უფლება არ მქონდა რომ არ მოსულიყავი და პირადად არ მომელოცა შენთვის. ულამაზესი პოეზია გვაქვს მე ფეისბუქზე სოციალურ სივრცეში ლექსები, რომლებიც შემოხვედრია თქვენი, არასოდეს შეგნებულად არ გამიტარებია რო იტყვიან. თუკი საშუალება მქონია დამიკომენტარებია და ყოველთვის დიდ ყურადღებას ვაქცევ. უფლისადმი მიძღვნილი ლექსები გვაქვს ძალიან ულამაზესი ლექსები გვაქვს, არავის ნასესხები რითმები არ არის და ლამაზადზე წერი ისე თითქოს საკუთარი განცდილია. ბევრს უთქვია რომ მეო არაფერი ეს არის ეს წარმოსახვაშიაო, არც ის კაცი არსებობს ან თუ ქალისთვის მიკითხია და თუ მამაკაცისთვის და ის ქალი საერთოდ არ არსებობს, ის წარმოსახვაში წერენ და არ არის რეალური რაღაცა ფანტაზიის ნაყოფია. და ეთყობა ეს თავის განცდებზე. მე მეცეკრე ვარ მაგალითად, მე არ შემიძლია ფანტაზიაზე და რაღაცაზე წარმოსახვი დავწერო. რაც განცდილი მაქვს, იმას დავწერ. არ დავწერ, 5x ერთს დავწერ. მაგრამ თია ერთს გეტყვი რომ პირველი კრებულია და არ მინდა რომ მეორე, მესამე მიაყოლო ზოგიერთებივით რა. ზოგ შეიძლება ეწყინოს, მაგრამ ცივი წყალი დალიოს. თუ აქ ცივი წყალი არის, ჩემთან ამოვიდეს დავახმილეში, წყაროს ხარ დავალეინო. მეორე წიგნს რო გამოცემ, შენი ჭირიმე პირველი წიგნის ლექსებს ნუ გადაიტან და მესამეს რო გამოცემ, პირველი და მეორის ლექსები ნუ გადაგაკ და ასე შემდეგ და ნუ ადიხართ 10 და 20 რამდენი ტომეული დგინდა შეხვიდეთ ისტორიაში. ლევან ალავერტაშვილი ცხოვრებული არც გარდაცვლილი რამდენი წელია. სულ ერთი წიგნის ავტორი იყო, იმაო და ქალბატონებო, ბატონებო და ისტორიაში შევაი, ზოგი 5 და 10 წიგნდაც ვერ შევა. დამიჯერეთ რა. არ გინდათ ეს სიტყვების და ლექსების ერთი კრებულიდან მესამეში და მეხუთეში გადატანა. დაწერეთ ახალი გამოვეჭით 5 წლის მერე და ერთი წიგნი გამოვეჭით, მეორე გამოვეჭით 5 წლის მერე. არ არის აუცილებელი 6 თვეში ერთხელ და წელიწადში ერთხელ 2 და 3 წიგნი გამოსცეს. გავიგეთ, მაგრამ არ დაგავიწყდეს. ახალი გამოსცეს, მაგრამ თუ არ გამოდის, სქელი გაუშვი მას ახალი ეს პოეტი კრიტიკოსია თუ რა. თუ გეცნობა თურმე. არ დაგავიწყდეს რომ ნარცისიზმის საუბრია, ნარცისიზმის საუბრია, არ დაგავიწყდეს. მე პოეტი კრიტიკოსი ხარ თუ პოეტი ხარ? დავიდე, რა რეალურია მე იმას ხედავ რა. გადავიდეთ. მე განათლებით იურისტი ვარ, ჩემო ნიკოლა და იურისპრუდენციაში. კაი, ხაშურს არის ესეთი ტერმინი. გადავიდეთ რიად და სამართლე ბოდიში გიქი, გარდა. ერთ ლექს დავიგითხო. შენ ზეთის იგი. არც კი გადავიდეთ რა უკვე. შენ ზეთის იგი. პიროსმანივით მარტოსული ქუჩებში დავალ. და ალიონზე თეთრ დუკანთან ვატირებ არღანს. ჩემი ფუნჯებით გადავიხდი სიცოცხლის ვალს და მერე ძველ თბილის ძველებურად უმღერებ სას. ნარიყალიდან დაშვებული ნიავი მიყვარს. მეტეხიზე თავზე აშვებული თეთრი აფრები. მე პიროსმანის მოხატული თბილისი მიყვარს. ქართლის დედა და ალგეთილი მგლების ნაშენი. თბილისის სიო საიდუმლოს ვარს რომ განდობს და საბამიდან სიყვარულის ბევრი სომნაყველი
მიწა რომელიც ყველა რჯულის გახდა საუფლო და მადლი ღვთისა ქაშუქაშუეში გადმონადენი ცისკრისო ვარსკვლავებს მოდარაჯე მთაწმინდის მთვარე მამა დავიდე დარეკილი ცისკრის დარები შენ სამოთხე ხარ თვით კურთხეულს ვაპრულ მიწაზე და ამიტომაც მოგტირიან ემიგრანტები გდეჭი უხებში შიხვები და არჩები მიყვარს კავკასიონზე გაწოლილი ბუმბერაზები ყვირალობისა სხარილმების ყვავილი მიყვარს და ცივ გომბორზე დათოვლილი ალაღები ალაზნის ველზე დაფენილი ნისლები მიყვარს ყორღანებიდან აფრენილი გნოლით ბარტყები ხოდა ბუნებზე დავტუყები შრიალი მიყვარს და ვეფხის ყავზე დაფენილი ალაღები შენ ზეთის იგი არ არსებობს არჩერთი ზეცა შესმიტის იგი არსად რეგენ ცისკრის ზარები აქ სხვაფერია პიროსმანის ნახატი ზეცა რომელზეც ოცნებობენ ემიგრანტები ჩვენ დღეს თეატრზე ვსაუბრობთ თეატრის პოეზიის დღე გვაქვს და ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ ბოლო ხანებში ის რაზეც ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ წერლობას უჭირს იმიტომ რომ სამწუხაროდ არ არსებობს კრიტიკა ეს ყველაფერი რაც იყო დაუშვათ გასულ საუკუნეში დღეს თითქოს თავის თავზე არ იყო ფეისბუქმა მაგრამ ფეისბუქი არ არის ის რაც ჭირდება მწერლობას წერლობას აუცილებლად ჭირდება კრიტიკა არა დაუშვათ ის რომ სუბიექტური არა ობიექტური კრიტიკა რომ ნათლად ეს იქნება ერთგვარი პასუხისმგებლობა ნებისმიერი ავტორის მიმართ რომ მან ძალიან პასუხისმგებლობით შეძლოს თუნდაც წიგნის დაბეჭდა ფეისბუქზე ლექსის დადება და ასე შემდეგ ჩვენ ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე და ყველა იცნობთ ალბათ თინათინ ჭედიას რომელმაც აი ეს რაღაცნაირად გამოასწორა ეს მდგომარეობა და მწერლის გაზეთში ნომერი არ გამოდის რომ მისი რეცენზია არ დავდოთ და მე მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ თინათინს და ვთხოვო ორიოდე სიტყვა გითხრას ოღონდ თინა გზელი სიტყვა მოკლედ თითქმის ხო არ დაიწყო კილომეტრი ნახევრიანი მე ეს წავით დღეს 14 ლექსი ცოტა თავში ცოტა შუაში ცოტა დათვლით წავიკითხე აქეთ წამივიდე იქით სიბნელე იყო დაუმიზნე შუქს მოკლედ ლექსები არის 10 და 14 მაცვლიანი 14 მაცვლიანი შეიძლებოდა ყოფილიყო ასე ვთქვათ სონეტი მაგრამ სონეტები არ არის იმიტომ რომ იქ ამბავი და ისტორია არის ხო მაგრამ რა შემამჩნია ესე იგი სიყვარული მიწიერი სიყვარული საყვანა უნდა ზეცამდე არც მაინც და მაინც ქრისტიანულ მოძღვრებაზე და იდეოლოგიაზე დაკმაყოფილი მისი ლექსები თითქოს თავისი ქრისტე ყავს და რაღაც განსხვავებული ღმერთი ყავს რომელიც ხო რელიგია მაგრამ ქრისტიანულ იმაზე იდეოლოგიაზე დაფუძნებულს არ გასულს ხო ქრისტე ყავს ადამიანს თითქოს მიწაზე ჩამოყვანილი და მთლიანად მინდობილი არის ხო გულში არის მაგრამ თვითონ აი ის ლაბირინთები ის ფანტაზია და ის აი ახლა ცენზურა რო არსებობდეს მithumetes საბჭოთა კავშირში მაგრამ ექსერს დაგახეთნე თავზე მართლა გეუბნები რომ ეს საბჭოთა შეიძლება სასულიერო პირებსაც დაებრალებინათ რომ შენ ათეიზმამდე აიყვანეო ქრისტეს ხატებაო ისეთი იმიტომ რომ ეს შენი ქრისტეა შენი აღქმულია კი ქრისტიანი ადამიანის დაწერილი მაგრამ ის შენი ქრისტეა ინდივიდუალური მიდგომა ვერ დაგეთანხმო თავისებური დამოკიდებულება ქრისტეს ანუ დოგმატიზმს მოწყვეტილია ქრისტიანულ დოგმატიზმს კანონიკურ აი ხატს
რო ხატავს ადამიანი კანონიკური მასინა, როცა რაღაცა ქრისტიანულ ლექსს კი, აი ქრისტიანული მართლმადიდებლური სტანდარტებიდან გასულია და თავისუფალ არის დიდი სევდა და თითქოს დაუძლეველი ტკივილი, მაგრამ ყველაფერი დაძლევადია სანამ ადამიანს უთქავს და ცოცხალია და წარმატებებს მადლობა ნიკო, მართლა საჭიროა იცით, მე ძალიან ხშირად მიფიქრია, რომ აი ეს ჩვენი შეხვედრები ხომ არ გადავაქციოთ კითხვა-პასუხის საღამოდ. ბევრ შემთხვევაში თვითონ ავტორებს არ აქვთ ხოლმე სურვილი, თორემ იცით რა კარგი იქნება, ვამბობთ, რომ აი არა გვაქვს ცენზურა, არა გვაქვს კრიტიკა, არა გვაქვს რეცენზია, გინახავს საქმე რეცენზია, წერლის გაზეთში ვეჭდოთ ხოლმე, მაგრამ ისეთი პატარა ტირაჟი აქვს, რომ ძალიან ის არის საქართველოს არყოფდეს, რა თქმა უნდა. და აი ესეთი შეხვედრები ხომ არ გაგვეკეთებინა კითხვა-პასუხის საღამოდ. კარგია იცით, რაღაცა უფრო ჭეშმარიტება იბადება, ერთმანეთს გაუზიარებთ ჩვენს გულის ტკივილს. მე თინიკოს არ ვეთანხმები ამ შემთხვევაში, მაგრამ კარგია, რომ მას საკუთარი აზრი გამოთქვა. ხო, უნებრივია და მოდით ვიფიქროთ ამაზე და ხო, შემდეგისთვის რაღაცა მოვიფიქროთ. კი ბატონო, უკაცრავად, მაგრამ ხაშუში მოჩავდივართ ხოლმე, მივიდეთ. გასაგებია, მე არ მინდა რომ იმეგულნადგენი დარჩეს, ვისაც სურვილი აქვს, უკვე მოგზადეთ. ნოდარი შექნება ალბათ, ხო? ნოდარი შევაჩნია ახლა. არა? არა, გამიხარდა რომ დაგიდა. მივესალმო. საღამო მშვიდობის მოგესალმებით, მართლა ძალიან მოგვენატრა შეხვედრები და მე ცოტათი ერთი-ორი წინადადებით მაინც გამოვეხმაურები ქალბატონ თინიკოს სიტყვას და მის აზრს. მე პირიქით გავიგე, მან მისცა კარგი შეფასება იმ კუთხით, რომ დაარღვია რაღაც საზღვრები, ნამდვილად გიჩნდება ის განცდა, რომ აი არ ღვევს ქრისტიანულ დოგმატიკას ზოგ შემთხვევაში, მაგრამ ეს არის პოეტის ინდივიდუალიზმის გამოვლინება, მე ასე ვფიქრობ და ამიტომაც მე მიმაჩნია, რომ ეს პირიქით თეასთვის არის სწორედ ის ბილიკი, რომელიც მან უნდა გაყვალოს, ცხადია ამ შემთხვევაში ოქროს შუალედი უნდა დაიცვას. თეას მე ვიცნობ ქართული 21 საუკუნის ქართული პოეზიის ჯგუფიდან, მოდერატორები გახდით, პირველი მოდერატორები ამ ჯგუფის, ქონდა მოდერატორების პოეზიის საღამო, შესანიშნავი საღამო, რა თქმა უნდა, მის პოეზიას მე ვაყენებ იმ პოეტთა რიგებში ვაყენებ თეას, რომელთა მოსმენა, წაკითხვა ღირს ნამდვილად. აი ამ პოეზიის ლაბირინთებში ზოგჯერ ვიკარგებით, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ყველა ის ჯგუფი, რომელიც მოღვაწეობს, არის ღირებული კითხველისთვის, იმიტომ რომ კონკურენციაც მეტია, ცხადია, თვითონ ისინი უნდა ეცადონ, რომ დახვეწონ ეს კონკურენცია, მეტი კრიტიკა უნდა იყოს, როგორც ქალბატონმა მანანამ ბრძანა, უნდა იყოს რეცენზიები და იქნება ესეც მომავალში ცხადია. თეას როგორც პიროვნებას უაღრესად დიდ პატივს ვცემ, დიდი მოფერების უნარი გააჩნია მას თითოეული ადამიანის მიმართ და სწორედ ამიტომ ყველა თავის თავში ფიქრობს ალბათ, რომ ეს ჩემი თეა არის, ეს ჩემი მეგობარია, ჩემთან უფრო ახლოს არის, მე ასე ვფიქრობ, თითოეული თქვენგანი ასე ფიქრობს დარწმუნებული. ლექსის წაკითხვა მინდოდა, მაგრამ დამასწრეს ის ლექსები, რომლებიც ძალიან მომეწონა, ცხადია, ყველა მომწონს, მაგრამ ამჯერად სხვას დაუთმობ ლექსი წაიკითხოს სხვამ და თეას ვუსურვებ დიდ წარმატებას. მე თვითონაც სულ რამდენიმე თვის წინ გამოვეცი პირველი კრებული და მინდა გითხრა, რომ ცოტა ახლავს ის ამბიციაც, რომ აი კრებული მაქვს ახლა და თითქოს რაღაცა გემართება მერე ცოტა, მაგრამ თეა დარწმუნებული ვარ, რომ შეძლებს იმასაც, მეც შევძები, თუმცა
გამიჭირდა, რომ მეგონა რომ აი ახლა რაღაცა დიდი პოეტი ვარ, მაგრამ არ არის ასე, აუცილებლად უნდა განვითარდეს ადამიანი, აითვალისწინოს ბევრი რამ და ვეთანხმები ბატონ თენგოსაც, რომ იმასაც მომწიფება სჭირდება მომდევნო კრებულებს და თეა აუცილებლად გვაჩუქებს მომდევნო კრებულებს გარკვეული წლის თუ წლების შემდეგ. წარმატებას გისურვებთ. ჩინიკო გაბინა რამოდენიმე ადამიანის გამოსვლა მოვისმენა, ყველას ჩვენი აზრი გვაქვს, მაგრამ ვიტყოდი ერთხელ ბატონო თეა, თქვენ ხართ ნამდვილი ყველას წინაშე ვიტყვი და უფლის წინაშედაც, უფლის გარეშე ნაბიჯი არ არის. გეწეროთ ყველა ლექსი, უფლის მორჩილებით, უფლის სიყვარულით, მე თქვენი მკითხველი ვარ, აი ხართ ლექსი არ გავუშვებ ალბათ. უეცრად მომივიდა აი ესეთი ეს რო წავიდა საუბრები, რომ ორი სტროფი ლექსი დაგიწერეთ. ვისმინე ლექსები მომეწონა. სიყვარულშია სტროფები ჩაფლული. უკვე გავიგეთ ჩვენ თქვენი წონა, სიდიადით და ტრფობით განთქმული. გულწრფელად ვეტყვი ქალბატონ თეას. თქვენი ლექსები არის ნამდვილი, არ დავიშურე უთვალა ქებას, რჩეულებში არის თქვენი ადგილი. ვის გაქვთ სურვილი, მოგზაურეთ. მოგესალმებით ყველას. ულოცავ ქალბატონ თეას ამ სასიხარულო დღეს. ჩვენ უმეტესობა აქ ლექსებს წერთ, ასე მგონია მე, ხო და ვიცით რაც არის ეს პოეტისთვის, რა მღელვარებასთან არის დაკავშირებული და რა ვიცი, ალბათ გაულამაზეთ თითოეულმა ჩვენგანმა ეს დღე და ყველას მადლობა აქ მობრძანებისთვის, რომ თეას ესე ბედნიერი დღე გაულამაზეთ და ერთ ლექსს წავიკითხავ, რომელსაც ქვია მიგისაკუთრე. შენ ხარ ფილტვებში ჰაერზე მეტი, ჩემს გონებაში გრძნობაზე მეტო. რაც თავი მახსოვს, სულ შენ გეძებდი, ახლა გიპოვე და ამიტომ გჩემო. ჩემი ხარ, ჩემი, მიგისაკუთრე, ეგოისტი ვარ, არავისთვის არ მემეტები. ხედავ, იმდენად გაგითავხედდი, რომ შენს ლექსებზე ჩემი ლექსებით გეპაექრები. შენზე დაწერილ მოგონებებს ჩუმად ვინახავ, მხოლოდ დრო მიცის, გრძნობას როდემდე შემოგვინახავს. ერთხელაც მოვალ, მოგეხვევი, კითხავ, ვინა ხარ, და მე კი ორში ჩაგჩურჩულებ ჩუმად, მიყვარხარ. მერე მოვალ და ისე ნაზად მოგეფერები, ისე ფაქიზად და ისე მორცხვად, ნუ შეგაშინებს ჩემი სიშორე. ეს სიყვარული შენამდეც მოვა. გონი დღევანდელი დღეს ეს ლამაზი საღამო დასრულდა, მოგზაურეთ. თეა შეაჯამებს დღევანდელს. კი ბატონო, რადგან ფინალისკენ წავედით, ძალიან მოკლედ მინდა შევეხმიანო ამ ლამაზ დღეს, რაც დღეს გვაქვს ამ დიდებულ შენობაში. ჩემო თეა, ჩვენ ბოლო პერიოდში ყველანი ვართ, ვისაც კი ოდნავ შეხება გვაქვს ლიტერატურასთან, მწერლობასთან, პოეზიასთან, სოციალური ქსელებით განებივრებული, სხვა ვერაფრით ალბათ იმდენად ვერა, როგორც დავუშვათ შიგნით ვფიქრობ და შეიძლება ხომაღლა არ ვთქვათ, მაგრამ მე როდესაც შენ გაგიცანი სოციალური ქსელიდან, ჩვენ 21 საუკუნის პოეზიის ჯგუფში წეღან ქალბატონმა მედიარატიანმა ძალიან კარგად განავრცორა და როგორ და აღარ გავიმეორებ. და იქ, როდესაც შენი ლექსების წაკითხვა დავიწყე, ყველა ჩვენგანს ალბათ გქონია ის განცდა, რომ
ლექსებს ესე ვთქვათ მთელი საქართველო ვწერთ. მაგრამ ქონია ისეთი ფაქტები, რომ დაგვიწყია ლექსის წაკითხვა და მიგვინებებია თავი. მე როდესაც შენი პირველი ლექსი წავიკითხე კი არა, პირველი სტრიქონი რომ წავიკითხე, მე მივხვდი რომ ის იყო პოეზია. და როდესაც მე გავაგრძელე შენი პოეზიის გაცნობა, მე დიდი პრეტენზია ნამდვილად არ მაქვს პოეზიის სიღრმეებზე და იმაზე, რომ ძალიან კარგად ვერ ვყვევი ამ ყველაფერში, მაგრამ მე შენს ყველა ლექსში პოეზიას ვხედავ, ჩემო თეა. გარდა ამისა, შენ ხარ ღირსეული ადამიანი, ძალიან უბრალო და ის ადამიანი ხარ, რასაც ალბათ თითოეული ჩვენგანი ვეძებთ, როცა რაღაცას ვწერთ ადამიანზე და ზოგადად იმ ურთიერთობებზე, რაც გვაღელვებს, რაც გვავსებს და რასაც ადამიანობა ქვია. შემოგევლე წარმატებებს გისურვებ, ბევრი გეწეროს და ბევრი სიხარული მინდა გისურვო. ლექსის წაკითხვისგან ეხლა თავ შევიკავებ, იმიტომ რომ მგონია რომ საღამო ნამდვილად გაგრძელდა და ძალიან ყველას დიდი მადლობა იმისათვის, რომ თეაკოს ეს ლამაზი დღე გაულამაზეთ. შევაჯამოთ. შეიძლება ორივე მოგძანოთ. შეიძლება მანე და მაგერა ვიხარი, მაგრამ ვერ გავიგებ. მაგ ძალიან ბევრი უყარდეს. მოგძანოთ. დიდი მადლობა ქალბატონთეა, მოვიუცხე თქვენი შემოქმედებით. მე არ პოეტი დავხარო თემისთან და კულტურის ინტეგრაციას, აი ამ პოეტების და აი ამ მუსიკის ინტეგრაციაში ვარ. და როგორც გამოყალიბდა პოეტი, ნამდვილად დიდი განცდა. საუბარია ქალბატონი მანანა ჯირიდოროვი, რომელიც გახდა ქალბატონი მანანა შეგვიძლია ორი პოეტი ქალბატონი მანანა და მაღალად იქნა ბატონსევის მიყავდა. ეს ისაა იყო მათი დიდი სიყვარული ხსენება ნამდვილად ეს ორი ქალბატონი საქმეები აი ძვებამდე აღსულით ეს ყოველგვარი ქართინაურის გარეშე თითოეული ჩემი ეს სიტყვა მიდან ამოსულია თქვენი შემოქმედება ანტიდეპრესანტია ნამდვილად კითხვების გადაწყვეტა და მედიცინის კულტურის მჭირდება მაგრამ ნამდვილად საჭიროა გამოს იქნება ჩემი ეს გამოსვლა თქვენს ფონზე თქვენ დააბრუნებთ თქვენმა შემოქმედება მე და ქალბატონი მანანას აი ამ რედაქტორული იუმორის უაღო გადაცემა დირიჟორობით ეს არის ყველა მისაღებია რა თქმა უნდა ეს სულ ასეთი იქონოდეს წინასწარ დიულთა ქალბატონ მანანას დიდი მადლობა ასეთი ლამაზი საკომუნიკაციო მისა პრიმო ვალერინე ქალბატონი სიაგზავნება თქვენ დირიჟორი ხართ რა თქმა უნდა და წინასწარ დიულთა კავშირის ევროპას ეს მოახერხებს მომავალში ნამდვილად განხორციელდება იხარეთ იდევნიერეთ ვიამაყებით მარტო ჩვენ და ერთსაც ეამაყებით და იგუბუნოს თქვენმა შემოქმედებამ. ჯერ პარლამენტი გავიაროთ. გავიდეთ. ლექსის აყვანი. რა სტრიქონ მოფარფატებ მინდა გარწიო, როგორც აყვანი ჩემი ლექსის გარწეულ ყრმიანად ისე მომინდი მთელი არსით სულში დაგტიო, რას დაგიტევდი პაწაწინა სულში მთლიანად, ვით ჩემი ლექსის და სტრიქონის შენ ხარ ვენახი, ენა, მამული, შენს რწმენაზე თვალის ახელა, უფალმა სადღაც გოლგოთის გზას ვნახა შემდგარი, შემეყუდნა და ჯვარი მხრიდან გარდმომასვენა, გამომეცხადე მოხატული უფლის დიდებით, მალე თეთრ ჩოხას შემოიცმევ ტანზე ნეფურად, გული მიმდის და შენთან ერთად ისევ გიდდები, ყირმიზის ყელზე მოგეხვიო ვაზისებურად, რა სტრიქონ მოფარფატებს საღმრთო მადლივი და შენი სულის იავნანა ბროჭავს მთლიანად, ლიტურგიაზე გარდა მოხსნილ სტრიქონ შეშლილი, ხნულში ჩათესილ მარცვალივით დამაფრთიანად. ჩემი ლექსია გულს ცეცხლად რომ შემოგენთება და მე რამდენად გადიტაცებს სულის ტაძარში, ჩემი ლექსია ასტრალში რომ შემოგეფეთა
რამდენჯერ ყვალზე და გაყენა გზიდან ამცდარი, ჩემი ლექსია უწასულს რომ შემოგეშველა და ლოცვასავით დაიარა თიხის ტაძარი, ჩემი ლექსია ლაჟვარდზე რომ წამოგეშველა, ანგელოზებთან გათამაშა ყრმობის აყვანში, ჩემი ლექსია პირჯვრიდან რომ გადმოესვენა, ჯვარზე ჩვენს ნაცვლად ეწამა და დარჩა მართალი, ჩემი ლექსია ტაძარში რომ ხატად ესვენა და გზას გინათებს სიბნელეში როგორც ლამპარი, ჩემი ლექსია მცნებებად რომ შემოგელექსა, გაგიოლა ბევრჯერ გზები ღვთისკენ სავალი, ბევრჯერ ჯვარს გაცვა და ტკივილი დაგათმენინა და მერე ისევ აღგადგინა ცამდე მართალი. რაღაც სხვა მსურდა, როგორ სიფრთხილით მოდიხარ და მეხები თუნდაც, რაღაც სხვა მსურდა, სიცოცხლეზე უფრო ზემეტი, ყველა მიწიერს რომ გავცლოდი, ტალახის გუნდად გარდაქმნილიყავ თუნდაც, თუ კი გამიმეტებდი და მერე ვისი ბაგეთაღან იღაღადებდი, ან ჩემი მსგავსი იქნებოდა სადმე გენახა, ჩემსავით ცერქი, თავნება და თუნდაც თავხედი რომ ყველა ბოდვალი ტურღიად გარდაესახა, სადაც არ უნდა ვიყო ყველგან პირჯვრად დამყავხარ, თვალებს უჭავდა შენს პირჯვარზე ჯალად თუ ნებდები, რომ შენში მყოფსაც ღვინო ძმრად და ბალღმად მომადდა, ვინ ვარ რომ ჯვარც მას შევადარო ჩემი ვნებები, ყველა ვენა რომ ამოუკემსო მელანის სუნი, მაინც მიდის და შენს წარღვნასაც ვერ გავეკეცი, მზად ვარ პირჯვაზე დაგიბრუნო პოეტის სული, რომელიც ამ თიხაში ვეღარ ვეტევი. როგორც მოდის აი კარგად ვიჯერ არ ვკითხულობ ისევ საუბრობ როგორც მოვიდა აი ჩემთან თითოეული სტრიქონი თითოეული ლექსით როგორც მოვიდა ზუსტად ისე გადმოვიდანე წიგნშიც და ისე მიყვება არანაირი აი სიყვარულის თემა სამშობლო არაფერი არ გამირჩევია ერთმანეთისგან კარგია მერე ვინათქაროთ ღმერთივით ვიწამხარ ხელები მიცახცახებს, თვალებში ცრემლის ნატეხები ელავს, ღმერთივით გელოდები, ვიცი გზააბნეული ბოლოს მაინც ჩემამდე მოხვალ, შენი თვალები, არამიწიერი ლაჟვარდები, სიახლოვე ჯვარს გაკრულ ღმერთთან და წამწამები, რენესანსის ეპოქის ლავგარდანები, თავაწყვეტილ მუსტანგთა რემა, და აღსდგებიან ტერაკოტის ჯარისკაცები არამიწიერ შენს ღიმილს რომ დაუდგნენ მცველად, რომ ნიავიც არ გეხებოდეს და შენს გიშლისფერ ლანქერს არ შლიდეს ველად, რომ ჩემს მაჯაზე დანთებული შენი სუნთქვა მიჩერებს ვენას და ელოდება დაგროვილი ჩემს სისხლი როდის გაანგრევს ჯებირს მოვარდი მელნად ჩაბარუხივით გაიტაცებ ყველა სტრიქონს ესაა შენი ნამდვილი ატმა შენი ზვირთები კლდეს შენს კლარი სასწაულები შენს სველს სხეულზე სიყვარულის დაწერენ ზღაპარს როცა მელანი მეყინება და მონატრება ძვალრბილში ატანს რაღა აზრი აქვს თიხაში მყოფს ვინ გზილავდა დემიურგი თუ უბრალოდ ბრაჰმა და ემხობიან შენს წინაშე გალაქტიკები შენს თავხედური სილამაზის ვისაც აქვს აღთქმა წარმართი ვარ თუ შენი ტრფობით შეშლილი მავრი კრეხელობაა თუმცა უბოდავ ღმერთივით მწამხარ გამოქცეული ედემიდან მრავალი ცოდვით და შეგონებით 10 მცნების არ გავცდე საზღვარს თუმც დიდი ხნის წინ დავივიწყე სად გადის ზღვარი ხან თომას ბაძავ ხან იუდას და ხანაც ჯალაც ჯვარზე გაკრულიც ვიხილე და მკვდრეთით აღმდგარიც თუმცა მკრეხელო და გიმტკიცებ ღმერთივით მწამხარ გილგამეში თუ ბილგამესი თუნც რა აზრი აქვს რა აქადური ყველა საზღვარს გასცდა ქართული
შენმა ჩაკუპლომ გალაქტიკას ჭერი ახადა და ასტრალებსაც გადაუცხა სისხლი ქართული გასცდი ყოველგვარ მიწიერს და სახლობ ასტრალებს შენში ნაძერწი აკუნებიდან იშვნენ ღმერთები ხო ის ღმერთები გოლგოთა რომ გამოატარე რომ მერე სისხლით გადეწერათ შენი ცნებები ნეტავ გადავრჩი თუ სარეცელს შევრჩი სიკვდილის მე ცოცხალ მკვდარი შენს ლაჟვარდზე როგორ მარწიე შენ აქადური მითოსივით ბრძოლის წყურვილით მე სიყვარულის სარეცელზე გადამარწიე გამომატარე ყველა ჟამი წარღვნის დიდების ფერფლად ნამყოფით შენს ასტრალში ღმერთად ამზიდე შენ ნათაძრალი ნამეხარი მეხამრიდებით ხო წმინდანებით ყველასაგან გამომარჩიე რა ეპოსები მისტიციზმი დროთა დინება წამოღებული აქადიდან შენი სილაღეც მაგრამ სულ სხვა გადატეხილი ვაზის ჭრილობა და ნაწნავებით შეხვეული შენი სინაზე ელი და დების კვირა ღვთისმშობელიც იხოკავს ღაწვებს სული ყელში აქვს მიბჯენილი თორემ რომ წასკდეს მისი ცრემლი წალეკავს ასტრალს ცხრა დედამიწაც ვერ დაიდევს ვერცერთი დედის ცრემლსა და ვარანს ცრემლი კი არა თვალებიდან მოჟონავს ცეცხლი დაჯვრის სიმძიმით დანეწილი ყველა მალა ამტკივა ახლა რა შეაწევებს მათრახისგან დაჩეხილ ხორცებს და ხორცი ჩემი და სისხლი ჩემი დღეს გაღებული სხვა საიდუმლო სერობას არ გავს რომ ჩემი ხელით გამოჭედილ ჯვრის სიმძიმეს ვერ ზიდავს ტანი რომ ავაცილო ღვთისმშობლის ტანს ეს სულცრემლო გვალვა ჩემს ყაშა დამსკდარ სხეულს უჭკნება ფესვი და რომ არ გახმეს შენს უხრწნელი სისხლისგან ნამავ როზგები წივის ტანზე გაჩენილ მდინარეებს აყრიან ნაცარს დინარესავით მოვარდნილი შენი სისხლი ავსებდეს ნაპრალს რომელიც ჩვენ შორის ჩემი უშენოდ ყოფნით არაფერს არ გავს ხან შინაგანი სისხლდენა მახრჩობს როგორც მღვიმეში მოვარდნილ მერწყერს ვერ ვებრძვი რადგან არა მაქვს ფრთები რომ გავცლოდი მიწიერ ტანჯვას დავივანებდი შენს ზეცაში ღმერთებთან ახლოს სულ სხვა ფერებით დაურწევდი სამყაროს აყვანს დავიღუპები უსათულოდ დავიღუპები შენ და მირწმენა თუ გონიდან გაქრა ჯოჯოხეთური წამებისთვის ნუ გამიმეტე პენთე ჩემს სულში მარადილ სიცოცხლის ლამპრად სრულყოფილებას გიჟად ჩათვლის გიჟად შერაცხულს მრავალგზის ნაგვემს კიდევ რომ სთხო გინდობდეს ღალატს ასეთ სიცოცხლეს რა უთხარი შენ რომ გაგლეჯდნელი ხორცის ნაგლეჯს მაინც თუ გავარ ცხრა დედამიწაც ვერ დაიდევს იმ ჯვრის სიმძიმეს ერთმა რომ ზიდა და უძლებდა ათასგვარ ღალატს ჯვარზე მიმხმარი შენი სისხლი უფრო წმინდა ვიდრე სიცოცხლე მილიარდთა ყრუთა და ბრმათა თუ დაეცემი ღვთისმშობელი ზურგს რომ გიმაგრებს ახალ სიცოცხლეს დაურწევდა თამამად აყვანს და წვეთი წყალი რომ გოლგოთამდე მივაღწევინო ამ სიცოცხლეს დაგიდგე ფარად იქ გოლგოთაზე ჩემი ჯვარი უკვე აღმართეს და მკითხაობენ ნეტავ რისი გვირგვინი დაწნან შენი მტევანი ჩემი ყურძნის მტევანია და დაჩეხილ მტევნებს შენი სისხლი გადმოდის ზღვარად ელი და ჩემს სხეულში შენი ტაძარი კვლავად შენდება რომ სამყაროს არ იდოს ჯვარც ენა რომელზეც თვითმფალი წერდა ფსალმუნებს მარადისობის მონუმენტი პროტოქართული ტოსკანის თეთრი მარმარილო როგორც პიეტა ვისთვის გოლგოთა ვისთვის ალბათ უნების ალმური ჩემი პიეტა რა სიღრმეა და რა სიმაღლე რა ჟუანტელი ვერცხლით მოგრილ გრძნობის დიდების და ჟუანტელი მაშინაც კი როცა გროზგავენ და გონიათ რომ გერევიან შენზე დიდები ჟუანტელი ხარ სანთლის სუნზე მოსული ღმერთის ეჩურჩულები გონზე დარჩე და არ გარეკო მაგ თვალებიდან აფრენილი სამოთხის მტრედის ფრთები შრიალი შენთან მოსვლას ალბათ არ ეყო და შენი სხივი თუ ჯვარცმიდან მადლად მეპყვრა რაც შემოქმედმა ჩემგან შექმნა ალბათ ეს არის ტოსკანის თეთრი მარმარილო
ქვა თუ პიეტა, ვისთვის გოლგოთა, ვისთვის ალბათ თეთრი ვერსალი. ave maria, ამარადაშა. გავილუპები შენი თქეში, დედა მარია, შენი ზარები მეცხრეცის თახს გლეჩს ლამარია, შენ საგალობებს ღუბებს დასინათლავს არიად, ave maria, ეგ გუმბათებიცას მიდგმულიცათ ამ ბრჯენები, თავაწყვეტილი ოცნებების თეთრი მაგია, თეთრ პერგამენტზე შეფერილი შავი მერცხლები, ave maria, ვაზი შეკრული ნაწნავებით მორცხვი ქალწულის, ღმერთის ენაზე დაწერილი შენი არია, ეგზისტენცია ჩამოწნული შენი წარსული და მომავალი, ave maria. ჩემი ეფემერული, მუმიასავით შეგიფუთავს, რაც გაქვს ღვთიური, მე გაყინული შიშველს სულით, რა გვაქვს საერთო, გავიღე შენთვის, რაც გამაჩნდა ეფემერული, რომ საუკუნოდ მარადიულ ლოცვად დამენთო, შემოვასკდები მარადიულ დროთა დინებას, ვერ განაზომი მიწიერი ყველა საზომით, მხოლოდ ზეცა თუ დაიტევდა ასე ინება, როცა საკუთარ თავს მოგუგე მრავალი ომი, მარმარილოზე გადაწერენ ჭეშმარიტებას, მეც ეფემერულს მომნათლავენ ალბათ გენიად, სურვილი ჩაგლულ ღმერთზე მეტი, მეპატიება, ვიღო პოეტი მიწიერზე უფრო მეტია, და რა გატირებს ჩემო თავო, როცა გჯიჯგნიან, შენ უკვდავების ყველა ზღვარზე მაღლა ასული, სასაცილოა დღემდე არსად იციან რა განძი მქონდა შენს უბეში გადამალული, შენს ჩემს ქვათქცეულ მკვდავებას თუ ეზიარე, შენში ციფეთქებს დაგროვილი ჩემი მელანი, შენს ჩემი სისხლის, ჩემი ხორცის ხარ მოზიარე, ეფემერული წიაღი და ჩემი დევარი. ის ლექსი წაიკითხე, სიყვარული ავაწიოდეს, აი. გაიხარე, თორემ მივდიოდი უკვე მწერალთა სახლიდან და რაღაცა. ამოვისუნთქე, გაიხარე შენ და მივიხარ მშვიდობებს. შევიყვარდი და დედამიწა ავაწრიალე. ზერას გამარღობს გაზაფხულის ვარ გათოშილი და ჩემი სული თავშესაფარ შენს მკერდში ითხოვს და ღმერთის დარი მაგ თვალების სხივით მკვდომილი სულ შენს თვალებში შეყუჟული ღმერთი ვიხილო გამიუცხოვდი ან რა აზრი ჰქონდა ამ ტრფობას შენ ღმერთი იყავ მე კი უფრო შენი მეხოტბე გამიდიდგულდი უპასუხო დამირჩი გრძნობად ვერ მანუგეშე რომ ღმერთივით ჩემში მეპოვე სიზმარშიც მდევდა მაგ ღვთიური თვალების ლანდი ჩემი სამყარო მაგ თვალების ირგვლივ ტრიალებს თვალი მოჰკარი ჰორიზონტზე ღმერთივით შანდი შემიყვარდი და დედამიწა ავაწრიალე ვაგროვე ფერებს ვარდობისთვის ნასსა და ფაქის და გვირილებით გადაპენტის ვეხვევი მდელოს ცავრას დამაკლებ უჩვეულო შენი ამბორით ზღვა გვირილების ნისლებს ვეტყვი რომ განუგეშონ რომ ზისხივე არ დაგიწვას ნაზი ღაწვები წვიმის წვეთებმა შენს ბაგეზე ლექსად იგინოს დაყოვენ ღამით ცას ღმერთამდე თუ ვერ ასწუდები მაგ უსასრულო თვალებიდან ზეცა მიტიროს ამ სამყაროში მხოლოდ შენ და უფალი მწამდი ყოველ ალიონს მოვიშუშებ ღამის იარებს თვალი მოჰკარი ჰორიზონტზე ღმერთივით შანდი შემიყვარდი და დედამიწა ავაწრია მანანა, ამას გვიმალავდი მანანა. ასეთ ადამიანს გვიმალავდი ამდენად ხანი. ეხლავე მოუტანე წერა-საკავშირის ზარქარ. ქარა. ვეროსან გადავრეკავ მოყოლა. და წადიყვანოთ და ჩემს ბავშვობაში გამოგზავნოთ. იავნანიდან. სიზმრებად ხედავ, სულ ჩემში ხარ დავენგელები, ცხადში შენთან ვარ შენ ქუჩებში დავალაგუნიდან, როცა ვიყავი მიყვარდი და მაინც ვერ გლევდი. ცრემლად მახრჩობდა ამომასკდი იავნანიდან, ახლა იქ ალბათ ქუჩის ბოლოს თერხვი ზუზუნებს და თრიალეთი თეთრი ჩოხით ზღაპარს მიყვება, ცამდე აწვდილი ვერხვებიდან ზეცა ბუზღუნებს, სავალეთიდან სალოცავი მესაუბრება, რომ დაუფრთიანდი და ბუდიდან ამოგიფრინდი და ბავშვობიდან წამოღებულ ფანქრით მოგხატე, ამომიზღვავდი საგულედან ცელქი ბავშვი,
და გაზაფხული გვირილებით გამიფერადე, გზარდე ფიქრებში წვეთობით სტროფებს გაწვდიდი, გამომეყვებე კვირტობიდან ფოთოლცვენამდე, მერე ღმერთისკენ ნაზამთრალი რტოება აწვდილი, შეხიზნულიყავ მწვერვალებზე სულის ღერვამდე, თუ თებერვალში ნაზამთრალი ღმერთი გაფხიზნებს, გაზაფხულისთვის საქორწინო კაბას გვპირდება, ახლა იქ ალბათ ქუჩის ბოლოს თერხვის უზუნებს და თრიალეთის სიყვარულზე მესაუბრება. ხაშურის რაიონის სოფელი ბეკა. ახო თრიალეთი. რა გინდა იურიდიული ისინი გინათ? სად დაიბადეთ თეა? ვიდეოში. უეს არ მოძინე ხაშურის რაიონის სოფელი. ეკავს გავუმართე. კარგი. ეხლა დაამთავრეთ თუ კიდევ წაიკითხავთ? კეთილი, კი ბატონო, მაშინ საერთო სურათს გადაგიღებთ. გააგზელე, კი ბატონო, არ არის. გამწვდი სამყაროს რა სინაზით მოხვედი ჩემში, იმეორებდა შენს მონოლოგს მთელი სამყარო, წამსკდი ლექსებად სტროფებიდან დიოდათ ქეში, დამსკდა რვენებში მიროს წვეთდი ღმერთის სადარო, ავუჯანყდები მთელ სამყაროს გადაგრგო ჩემში, რა შემაშინებს როცა შენი მუგეში დამავს, შენი პატარა თვალებიდან ღაღადებს ღმერთი, რა დიდი ხარ და გონმეუწყობ სიმდაბლე ჯახვარ, წამსკდი ლექსებად ვენებიდან რითმად ვიცლები, იქნებ მომისწო, სადაცაა გარდა ვიცვლები, თითქოს თავიდან გამომძერწე ისე ვიცვლები, ასე მგონია მიწიერად აღარ ვითვლები. და როგორც ქალწულს დაგმშვენდება მორწყვი ღიმილი, დაჯერხულ თითებს მზე ჭაფუხთა ჩუმი შეხება, სანამ ჩემს სულში იყვავილებს შენი სხეული, დაცლილი სულით ამას ღმერთიც კი ვერ შეძლებდა, გულში გიზგიზებს ცეცხლის ალი, რაც ჩემში იშვი, შემიყვარდი და ვერ შევძელი, როგორ არ მეთქვა, არის წუთები, როცა ვფიქრობ, როგორ გაგიშვი, ამ სხეულიდან შეშლისგან თავი დამეხსნა, ზეცის მიჯნამდე გამომყვები გადარეული, დავიღუპებით ეს სიცოცხლე თუ არ გაგრძელდა, რა თავში ვიხლი ამ სტროფებსაც სული ეული, თუ შენობამ სულიერად გაანახევრა, რა ზღაპარებით დაიწყე და როგორ დასრულდი, რა ღმერთად იშვი ჩემი სულის გადასარჩენად, ჩემს ოცნებებში მუდამ ბავშვი უყვეს დასრული, როგორ ლამაზად გამოგძერწა ჩემმა გამჩენმა, ცოტაც და თეთრ ჩოხაში გამოეწყობი, მზე ჭაბუკივით, შენ დაგითმობ სივრცის ნახევარს და შენი სულით ჩემს სხეულში ვიდრე არ იშვი, არც კი ვიცოდი თუ შემეძლოცაში აფრენა, გაზაფხულამდე თუ ვიქნები შენი ცნეული და ამ ზამთარმაც საბოლოო თუ არ გამტეხა, ენგურისავით იღრიალებს სისხლი წარღვებში და უსასრულო მონოდინით ზღაპრად ახდება. მშობელი ლამაზია შენი თვალები. მიყვარხარ ისე, როგორც მიყვარს ჩემი ბიბლია, მარტის მზესავით სათუთია შენი თვალები, მიყვარს შენ სულში შეღუჟული ცენქი ნიბლია, ღვთისმშობელივით ლამაზია შენი თვალები, შენთან მოვდივარ ისე, როგორც ცასთან მიდიან, გულის წასვლამდე ლამაზი ხარ, სულს რომ აჩნდები, ვერ გამიგია თუ კი უყვართ რატომ მიდიან, ან სად მიდიან ღმერთის იქეთ როცა მთავრდები, შედევრად ქმნილ ხარ შემოქმედის მსგავსად ყოველთა, თუმცა მანამდე თიხით გზერდნენ ალბათ მოგვები, ჯვარცმაზეც როგორ ლამაზი ხარ, თუმცა რომელმა სამსჭვალმა ქმნა და შეაკავა ჩვენი ცოდვები, ვაზის ცრემლებში დაგუბებულ ღმერთად მიცვნი ხარ, ჩუქნი სამყაროს რომ არ დარჩეს გრძნობას თვალები, მაშინაც მყევ ხარ სულში, როცა ჩემგან მიდიხარ, ღვთისმშობელივით ლამაზია შენი თვალები. მეკამიცოდე სასუფეველს რაზე ხდიდია, 9 წლის იქიდან მოყვანილო წვალებით, როგორ გიხდება ლაჟვარდებში ღმერთთან ანცობა, თუ შენ ზეცაზე დაშრებიან ჩემი თვალები, ღირდა ამდენი ფიასკო და ისიხასწობა,
გიახლოვდები ნაბიჯ ჩემი განცდებით მეძანავები რომ სამყარო თავს არ დამექცეს გადიხარ სადღაც ასტრალში და ფიქრობა ასწდები მეტასტაზები გონებიდან არსად გაგექცეს არ გაღირსებენ ფერადე თავად აისი ეს უშენობაც ფარსია და ჯიჯგნეს დღეებმა წვიმის წვეთებიც ნაკურთხია მაგრამ რა იცი ხვალეს ზღაპარი საერთოდ თუ გაგითენდება გამოამზევე უპლეტებად წყობით ნაგროვი ლექსებსაც აჩნდა დაკემსილი ყველა იარა თხემით ტერფამდე ლექსებად ვარ გადაქცეული მელნით მომირჩა სნეულება გადამიარა რას გამჩარხავდნენ წლობით მჭედდნენ შენი რჩეულნი კირით ხურონი ოსტატნი და სიტყვით ქებულნი როგორც ცდილობდი ტაძრად ქცევას ჩემი სხეულის შენი ხელქმნილი, შენი შვილი, შენი რჩეული, შენი ღბული ვარ, შიგნიდან წვავს ჩემი სიშიშვლე, ეს ნეულებად სამოსიან ბრძმედონ დროებმა, რა მომარჩენდა უშენობით როგორ ვიფიქრე, თუ ზღაპარივით მეკცეოდა ამაოება, ისედაც მძიმე ჯვრის მზიდველად მეკცა სხეული და სული ჩემიცას მიბმული ბეწვზე კიდია, რომელ ცოდვილის ამომაცვეს სუძე სხეული, ნეტა ვიცოდეს სასუფეველს რაზე ხიდიან, ისინი ვინც ახლოს ყავლან და შორს გაგირბიან, ვინც ისიხასტობენ და ლოცვაც არ იციან, ვინც გაყიდეს და შენობისთვის რიგში იცდიან, ნეტა ვიცოდეს სასუფეველს რაზე ხიდიან. რადიობას მოვახსენებთ მობრძანებისთვის. მიყვარხართ და რა ვიცი მე იმედებით, მუდამ ჩემს გვერდში ხართ, ჩემს სულში ხართ, ჩემს გულში ხართ და რა ვიცი, არ ვიცი, აი როგორ დაგიმტკიცოთ ჩემი სიყვარული, ჩემი დიდი პატივის მიცემა თქვენს უყოლას. იბზადეთ სურათი გადავიღოთ საერთო სურათი, დადი. ეს ამოჩენი ახლა ჩვენს გარდა ჩვენი გამყიდო